მე ასეთ პირობებში მუშაობა არ შემიძლია. არ შეუძლია ბატონო, არ შეუძლია. მე კატეგორიულად მოვითხოვ ამ ხულიგნის სოფლიდან გაზეებას. დასაჭერია, დასაჭერი. მოღვაშორეთ ბატონო. შეხვჭა დავხვეჭა, აგვიკლო. დავხვეჭა, დავხვეჭა დაგეჭილები ვარ ბატონო. ბიჭო, სანამდე უნდა ვიცმინოთ. ეს შენი უსაქციელო. აა, სანამდე ოქროს სიტყვა, სანამდე. მართალია ბიჭიკო, უწესოდ მოიქეცი. მაგრამ ნიკოლოზ, საღურეში რო ყველაფერი რიგზე არ არის, ესეც ცხადია. შიმშილით კვლავ ღორებ. რა შიმშილია? ჩვენ ღორებს ასე ვთქვათ მეცნიერულ საფუძველზე, რაციოს უნდადებთ. ასე ვთქვათ, ამას დრო ჭირდება. ჭირდება დრო, ჭირდება, ჭირდება. რა რაციო? ღორი და კისერი ვის გაუგონია? კისერი დადაჩემს ჩემთვის არ უჭმევია. ესე იგი, არ იყავი ღირსი ყმაწვილო. ო, რასაკვირველია, ღირსი არ იყო. შეიძლება. მე ასეთ პირობებში მუშაობა არ შემიძლია. არ შეუძლია ბატონო, არ შეუძლია. მე კატეგორიულად მოვითხოვ ამ ხულიგნის სოფლიდან გაზეებას. დასაჭერია, დასაჭერი.